კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ზე თორნი გეგმერენჩულაძესთან ერთად. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყოფილმა კონტროლის პალატამ შეპესე ბურჯი 8 მილიონი ლარით დააჯარიმა. გარდა ამისა დღეს დილი ცნობილი გახდა, რომ მაკონტროლებელმა ორგანომ კომპანიის ანგარიშები დააყადაღა. ბურჯის ხელმძღვანელობა მამის შესახებ მაშინ შეიტყო, როცა ქართულ ბანკმა მას უარი უთხრა გადარიცხვების შესრულებაზე. შეპესე ბურჯი 2000 წელს დაარსდა და სამშენებლო და სატრანსპორტო მომსახურებას ეწევა. ამ ინფორმაციას ჩვენ მოგვიანებით კვლავ დაუბრუნდებით, ეხლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ კოალიცია ქართულ ოცნებას 15 ივლისს გორის კულტურის სახლთან აქციის გამართვის ნება დართო. ამის შესახებ ქართული ოცნების გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა განაცხადა. ქართულ ოცნებას თავდაპირველად აქციის გამართვა გორის ცენტრალურ მოედანზე სურდა, მაგრამ ქალაქის გამგეობისგან უარი მიიღო. ამის შემდეგ კოალიციამ ქალაქის ხელმძღვანელობას მეორე განცხადებით მიმართა და აქციის გამართვა კომბინატის ტერიტორიაზე კულტურის სახლთან მოითხოვა. გორის კულტურის სახლთან ქართული ოცნების აქცია 15 ივლისს 19 საათზე გაიმართება. აი ესეთი ამაყი და ვაშკაცი ეს კაცი. არასოდეს აღარ განისაზღვრა. ფონდი კომაგის ინფორმაციით ხელისუფლება ფონდის დისკრედიტაციის მიზნით მორიგი შავი პიარის აგორებას აპირებს. ამის შესახებ ფონდის განცხადებაში ანათქვამი. განცხადების მიხედვით მიიღეს ინფორმაცია, რომ იმის შესახებ, რომ ხელისუფლებას ფონდში გარკვეული პირები ყავს შეგზავნილი. კომაგი ხელისუფლებას მოუწოდებს შეწყვიტოს მსგავსი აბსურდული ქმედებები და ფონდში მისულ მოქალაქეებს მისცეს იმის საშუალება, რომ ისარგებლონ დახმარებით. კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დღეს სპორტსმენებს შეხვდა შეხვედრას, რომელიც საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნების მიერ იყო ორგანიზებული. სპორტულ სფეროში მოღვაწე ადამიანები და მოქმედი სპორტსმენები დაესწრნენ. საუბარი ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური სიტუაციის გარშემო წარიმართა. სპორტსმენებმა კოალიციის ლიდერს მხარდაჭერა გამოუცხადეს და პოლიტიკურ ბრძოლაში აქტიური მონაწილეობის მზადყოფნა გამოთქვეს. ქართველები, ამაღი ხალხივართ, ესე თავდაბლურად მოხვედით ამდენი გამარჯვებული დღეს. კიდევ ერთხელ განვიცდი ამას და მით უშორდები ამ თემას, რომ მე სამხარეზე ვარ და ამდენი გამარჯვებული, მეორე ხარეს ერთად შეხედათ და მოხვედით ესე თავდაბლურად, იმიტომ რომ ეს ჭირდება ჩვენს ერთს და ჩვენს მთლიანდელ სიტუაციას. აი ამით და ამის საფუძველზე აქ ვაჩვენეთ ჩვენ სიბრძნე და ეს სიბრძნის დიდი ნაწილი იყო თქვენი დღევანდელი ესე თავდაბლური შეკრება. ერთობაში ძალა ვნახეთ და დღესაც ამის მაგალითია. შესაბამისად, ერთადერთი რამე უბედურება არ მოიფიქრონ ამათ და რამე სადმე რაღაც არ მოიფიქრონ ისეთი ეშმაკისეული, რასაც ესენი მუდამ ახერხებენ და ვინმე არ დაზარალდეს ერთადერთი ესღა დარჩა, თორე რეალურად ობიექტურად სიტუაცია აბსოლუტურად გადატეხილია, სიტუაციას ყველგან ყველაფერს ცნობენ. ჩვენ კლავ უბრუნდებით შეპესე ბურჯის ანგარიშების დაყადაღების თემას და ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვთავთ იმედად არსალიას. რამდენიმე წუთი წინ გახდა ცნობილი, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბურჯი 8 მილიონი ლარი დააჯარიმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა. ეს გახლავთ ყოფილი კონტროლის პალატა. ოფიციალურად მათ მიზეზი დაასახელეს ის, თითქოს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბურჯი უკანონო სატრანსპორტო მომსახურებას უწევდა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს. ჩვენ რამდენიმე წუთი წინ ვესაუბრეთ ბურჯის ადვოკატს, შეგვიძლია ეს ინტერვიუ ნახოთ. შეფასება ბურჯ ფრალიედება იმაში, რომ ვითომ მან რაღაცა გარკვეული შეღავათები მანქანებით მომსახურება გაუწია პარტიებს. ეს არის იმ პარტიებზე საუბარი, რომელიც შედის ქართული ოცნების კოალიციაში. სინამდვილეში არავით არის შეღავათს ადგილი არ ქონია, ვინაიდან ჩვენ შორის ხელშეკრულება იყო გაფორმებული და ამ ხელშეკრულების თანახმად ჩვენ უწევდით მომსახურებას და შესაბამისად ისინი გვხდიდნენ თანხებს. და საინტერესო არის ის მომენტი, რომ ჯერ კონტროლის პალატისთვის სრული დოკუმენტაციაც კი არაა წარდგენილი ამ მომსახურებასთან დაკავშირებით. უბრალოდ გამარტივეს ცხოვრება, აიღეს ის თანხა, რა თანხითაც ბურჯის მიერ შეძენილი იქნა ავტომანქანები. დაახლოებით ამ წლის განმავლობაში 800,000 ლარის მანქანები აქვს ბურჯს შეძენილი ამა თუ იმ მიზნებისთვის და იღეს ის თანხა, გაამრავლეს ადზე, გამოიყვანეს 8 მილიონი ლარი და შესაბამისად ამ თანხით დააჯარიმეს ბურჯი. გადარიცხვები გააჩერა ბანკმა, ოფიციალურად მიმართა ბანკს იმის მოთხოვნით თუ რა მიზეზით გაჩერდა გადარიცხვები. ბანკმა მომცა ოფიციალური წერილი, რომ ანგარიშები დაყადაღებული აუდიტის სამსახურის მიერ.
ჯერჯერობით არ არის ცნობილი ბურჯის ანგარიშებთან ერთად, საბანკო ანგარიშებთან ერთად დააყადაღეს თუ არა ბურჯის ქონება. მე შეგახსენებთ, რომ ხვალდილი 11 საათზე საქალაქო სასამართლოში სწორედ ამ საკითხზეა პროცესი ჩანიშნული. მადლობა იმედა, ეს იმედა დარსალია იყო. კოალიცია ქართული ოცნების ინფორმაციით ერთადერთი პარტია, რომელიც ევროპის პარლამენტში დებატებისას ბიძნე ევანიშვილს ადანაშაულებდა ევროპის სახალხო პარტია კონსერვატორები იყო, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ეკუთვნის. თინა ხიდაშელმა და ალექსი პეტრიაშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ქართულ მედიას ევროპის პარლამენტში გამართული დებატების ამონარიდები გააცნეს. მათი განცხადებით ნაციონალურ მოძრაობას ეშინია დემოკრატიული სამყაროს წინაშე გახსნილი ღია დებატების ფორმატში წარდგეს. ამასთან თინა ხიდაშელი ნაციონალურ ტელევიზიებს თარგმნის გაყალბებაში ადანაშაულებს. თქვენ ნახეთ ვიდეო მასალა იმ ნაწილის ევროპარლამენტის დებატების, რომელიც სამწუხაროდ იმ ტელევიზიებმა, რომელზეც მომხსენებელი აქ საუბრობდა, რომ ხელისუფლების ინტერესების გამომხატველები არიან, დაუმალა ქართულ ხალხს. პრეზიდენტ ბაროსოს ვიცე-პრეზიდენტი, საგარეო ურთიერთობების უმაღლესი კომისრის კეთრინე შტონის და კომისარ ფულეს სახელით გაკეთებულ მოხსენებაში ითქვა ორი მთავარი გზავნილი იყო: პირველი, რომ ქვეყანაში უნდა შეიქმნას თანაბარი და კონკურენტული გარემო, და მეორე, რომ აუცილებელია არჩევნების ლეგიტიმურობის უზრუნველყოფა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ესეთი სიტყვები ჩნდება ასეთ მაღალი ტრიბუნიდან გაკეთებულ განცხადებაში. და ის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საჯარო დაწესებულებებში ხელმძღვანელების მხრიდან მხარდამჭერთა სიების შედგენის მოთხოვნას გამოეხმაურა საუბარია სხვადასხვა სამინისტროებში ხელმძღვანელი პირების მიერ თანამშრომლების დავალდებულებას მართველი პარტიის მხარდამჭერთა სიების შედგენაზე. ბრძანების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი თანამშრომლებს პრობლემების შექმნით ემუქრებიან. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიაჩნია, რომ საქმე შეიძლება ეხებოდეს წინასაარჩევნო ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენების საგანგაშო ტენდენციას, რაც სერიოზულ ზიანს მიაყენებს საარჩევნო გარემოს. არ შეიძლება რომ აი ესეთი ტიპის საქმე, ანუ შენ საჯარო მუხილი, შენ მდგომარეობა გამოყენებული იქნეს ბოროტად. მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხებით უნდა დაინტერესდეს როგორც პროკურატურა, ასევე ჩვენ მიმართავთ უცხებათშორისო ჯგუფს, რომ ეს საკითხები შეისწავლოს. პოლიტიკური პარტია სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს გზის ერთ-ერთი ლიდერი მამუკა ბალიაშვილი კონტროლის პალატას ნაციონალური მოძრაობის მიერ კანონდარღვევის შესწავლას თხოვს. ბალიაშვილის განცხადებით 5 ივლისს ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გადაცემა აკრედიტაციის გარეშე. გასულ სიუჟეტში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა აქტივისტმა, ეგრეთ წოდებული უბნის კოორდინატორმა რუსო ციკლაურმა განაცხადა, რომ მისი ოფიციალური დამსაქმებელი არის ნომერ 32 საჯარო სკოლა, თუმცა სკოლაში მიღებული ანაზღაურების სანაცვლოდ იგი მოქმედებს ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. საქართველოს გზის ლიდერი მოუწოდებს კონტროლის პალატას რეაგირება ახტინოს აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვითხოვთ კონტროლის პალატისგან მასიურ და ასე ვთქვათ სტრუქტურულ მიდგომას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არ არის ერთი კოორდინატორი და არ არის ერთი კონკრეტული შემთხვევა. ჩვენ საქმე გვაქვს ორგანიზებულ დანაშაულთან და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლისათვის საჭიროა დაიკითხოს ნაციონალური მოძრაობის ყველა კოორდინატორი. მასკერისა და მასტოფერის პრინციპებთან დაკავშირებით კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებების შესახებ რუსთავში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია გაიმართა. საკანონმდებლო ორგანოს სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წარმომადგენლებმა იმ ცვლილებებზე იმსჯელეს, რომლის თანახმადაც აღნიშნული პრინციპების ამოქმედება არჩევნების დანიშნიდან არჩევნების დღემდე იქნება სავალდებულო. კანონის მოქმედების ვადებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს საპარლამენტო ოპოზიციისა და მასკერის ინიციატორებს, თუმცა ნუგზარ ციგლაურის განცხადებით კანონი უკვე მიღებულია და ამ ეტაპზე არაფერი შეიცვლება. რაც შევიდა კანონმდებლობაში, ბუნებრივია იყოფა ორ ჯგუფად ცვლილებები. თავისთავად ორი თვე არის პოზიტიური, თუნდაც ორი თვე თქვენი არ შეიძლება საქართველოს მასშტაბით ასე ვთქვათ ხელმისაწვდომი, მაგრამ მეორე მხრივ არჩევნების წინაფეს ამის გადაშვება იქნება ძალიან არასწორი, ჩვენ ამას არ უჭერდით თქვენ. რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ სხვა საკითხებიც, მათ შორის განრთობის, აი ამ მასტერის და მასტოფერის პრინციპის არასაარჩევნო პერიოდზე. მე ვფიქრობ, რომ შედგება დისკუსიები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ დისკუსიების შედეგად ჩვენ მივიღებთ ისეთ შედეგს, რომელიც დააკმაყოფილებს მთლიანად ქართულ საზოგადოებას და რაც წარადგენა ქვეყნის შემდგომ დემოკრატიულ განვითარებას. რამ ჩვენ თვლით, რომ ეს ინსტიტუტი არ უნდა იყოს ორთვით, უნდა იყოს სულ. კონსტიტუციის 52 მუხლს რომ მიაჩნია, რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში შემოთავაზებული ცვლილებებით არსებობს საფრთხე, რომ მთავრობის პასუხისმგებლობის ხარისხი დაიწევს, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების წინაშე მის ანგარიშვალდებულებას დააქვეითებს.
მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონმდებლობით. ადრემოქმედი კანონმდებლობის მიხედვით მთავრობის ხდომა იყო უფლებამოსილი, თუმცა ესწრებოდა 9 მინისტრი მაინც, ხოლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში აუცილებელი იყო 6 მინისტრის დასწრება. კონსტიტუციის 52 მუხს მიაჩნია, რომ ამ ცვლილებით მთავრობამ იხნის გარკვეულწილად პასუხისმგებლობას და იმსუბუქებს პასუხისმგებლობას, რაც საბოლოო ჯამში აისახება იმაზე, რომ მათი ანგარიშვალდებულება პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოსა და საზოგადოების წინაშე დაქვეითდება და ეს აისახება მათ საბოლოო საქმიანობაზე. კოალიცია ქართული ოცნების წევრი არჩილ ბექაურის ეწოლაზე საუბრობს. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსამგორში მცხოვრებმა ბექაურმა ანონიმური წერილი საკუთარ ეზოში იპოვა. ბექაური საგადასახადო სამსახურის მხრიდან მისი მცირე ბიზნესი დაინტერესებას პოლიტიკურ აქტივობას უკავშირებს. არჩილ ბექაური მსგავს დევნას გლობალ TV-ს ანტენების შენახვის გამოც განიცდიდა. ასეთი სათაურით იყო სამკვდრო სასიცოცხლო წერილი ბატონ არჩილ ბექაურის. ასეთ რომ შენ არანებები ისი ამ შენ აქტიურობას თავსურ და ისი და ისე აქტიურობდა ასე და ასე შემდეგ. ვაქედა გამიმდინარე გონია სიკვდილით დამიმუქრინ რაღაცა და გინება და ასეთი რაღაცა. ამორჩეველთა ლიგამ საზოგადოებას ალტერნატიული კარდაკარის მიმდინარე შედეგები გააცნო. გუნცაძემ სიებში არსებული უზუსტობების კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლებიც საარჩევნო სიების გადამოწმების პროცესში დაფიქსირდა. ამორჩეველთა ლიგის ალტერნატიული კარდაკარი თბილისში და ზუგდიდში მიმდინარეობს. თბილისში დღევანდელი ვითარებით, დღეს არსებული ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ეყრდნობა ფაქტებს და ამორჩევლების მიერ შევსებულ განცხადებებს. სულ გავლილია 160,440 ამორჩეველი, აქედან გარდაცვლილია 929, უცხოეთში იმყოფება 7,809, დაუდგენელია 19,213 ამორჩეველი, არ არის სიაში 2,228, რაც ჯამში წარმოადგენს 18.91%. ამომრჩევლთა სიების დაზუსტების და უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით, პროექტ კარდაკარის მიმდინარეობის დროს ამომრჩევლთა სიებში 1,100,000-ზე მეტი უზუსტობა აღმოაჩინეს. სიების კორექტირება ივლისის ბოლომდე უნდა დასრულდეს, მისი გასაჯაროება 1 აგვისტომდე მოხდება. კოალიცია ქართული ოცნების მიერ აღმოჩენილ უზუსტობებს კი მამუკა კაციტაძე პოლიტიკურად ანგაჟირებულ ტყუილს უწოდებს. დღევანდელი მონაცემებით პროექტ კარდაკარისა და კომისიის რეგისტრატორების მიერ გადამოწმდა საქართველოს მოქალაქეების კარდაკარზე შესამოწმებელი საქართველოს მოქალაქეების შემდეგი რაოდენობა: 3,437,314 საქართველოს მოქალაქეს, რაც საერთო რაოდენობის 99.2%-ია. 1,100,000-ზე მეტი ჩასწორება გაკეთდა. მათ შორის არის უზუსტობები გვარში, სახელში, პირად ნომერში, დაბადების წელში, მისამართში. საქართველოს საპატრიარქომ ცალსახად განაცხადა, რომ აიდი ბარათი არ არის არაქრისტიანული. ამის შესახებ ჟურნალისტებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ბაშაძემ განუცხადა. მისი თქმით, წმინდა სინოდმა აღნიშნა, რომ ეს არის ჩვეულებრივი დოკუმენტი, რომლის აღებაც ყველას შეუძლია. მინისტრის მოადგილის თქმით, მათ ვისაც ძველი პირადობის მოწმობები აქვთ, არ აქვთ ვალდებულება აიდი ბარათები აიღონ. ო ადამიანებს ჯერ კიდე აქვს რამე კითხვები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, ესე ძალიან ცოტა დროის საკითხია. შეუძლიათ, როგორც ის დოკუმენტი ქონდათ, ის ხო არაფერთან კონტაქტში არ შედიოდა და ელექტრონულ მოხელსაწყოში არ ჩაიდებოდა, ეს დოკუმენტიც არ გამოიყენონ, სულ უნდა აქტიურობენ იმ ელექტრონული ინფორმაციის მატარებელს და სულ უნდა გახსნიან იმ კონვერტს და პინკოდებს უნდა წაიკითხავენ, უფრო მქონდეთ უბრალოდ აიდენტიფიკაცია დოკუმენტი. თელავის ერთ-ერთ სამშობიარო სახლში 22 წლის ხათირა უქანოვა გარდაიცვალა. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები აცხადებენ, ახალგაზრდა ქალმა საკეისრო კვეთა 2 ივლისს გაიკეთა და 3 დღის შემდეგ სახლში გაწერეს. მათივე თქმით, პაციენტი სამშობიარო კვეთის შემდგომი გართულებებით გუშინ მკლავ საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც პაციენტს მორიგი ოპერაცია ჩაუტარდა. გარდაცვლილის ახლობლები ეჭვობენ, რომ ახალგაზრდა ქალი წუხელ ოპერაციის დროს გარდაიცვალა, თუმცა ეს ინფორმაცია მათ ექიმებმა დილამდე დაუმალეს. ახალგაზრდა ქალის გარდაცვალებაში ოჯახის წევრები ექიმებს ადანაშაულებენ და ოპერაციის არასწორად გააკეთებენ ბაში ედავებიან. თელავის სამშობიარო სახლის დირექტორის ავთო ყამბარაშვილის განმარტებით კი ექიმებმა ყველაფერი იღონეს პაციენტის გადასარჩენად.
გამოვიდა კარგად, კარგად არისო, კარგად არისო, ყველაფერიო, კარგად ჩაიარაო. აი იმის შემდეგ აწუცი რა მოხდა. რა გააკეთა, რო მოკდა. ოპერაცია დავთავრდა წყიროალეთ. ძალიან კარგად გამოვიდა მდგომარეობიდან, აბსოლუტურად ყველა პარამეტრები იყო ნორმის პარგლებში და განვითარდა გარკვეული დროის შემდეგ, დაახლოებით ოპერაციიდან 4 თუ 5 საათის შემდეგ უეც არის სიკვდილი. ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ პატარაფოთის მკვიდრი ლია რუხაია ამტკიცებს, რომ მის ცხრა თვის შვილს ფოთის საავადმყოფოში სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული უფასო სამედიცინო დახმარება არ გაუწიეს. მას საავადმყოფოში თითოეულ ვიზიტზე 40 ლარის გადახდა მოსთხოვეს. ფოთის საავადმყოფო სადაც ზღვაო კომპანია ალდაგი BCI-ის მფლობელობაშია, როგორც კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მაიკო ივჩენკო ამბობს, სამედიცინო მომსახურების გაწევის დროს ბავშვის მშობლებმა კანონით დადგენილი პროცედურებით თავად არისარგებლეს. ბავშვი გამიხდა აგერ 3-4 დღე არის თუდად. სიცხეები მისცა შეერ, მე ღებინება აუარდა, პანოსიც დაემართა და მივიყვანე ექიმთან, დაუნიშნა წამლები რაღაცა, მაგრამ შედეგი არაფერი არ შეიქმნა და ერთ დღეს 40, მეორე დღეს 40 ლარი, კიდე რო დაჭირებოდა, კიდე უნდა გადამეხადა. ღამით რო თუ დაწვევი 80 ლარი უნდა. 1 ივლისს ფოთის სამანტყოფოში 17 საათზე გასტროენტერიტის და დიარეის ჩვენები შემოიყვანეს ნიკოლოს მაღნარაძე. გაჩება ჩვენთან სამანტყოფოში საათნახევრის მანძილზე 18 საათზე და 30 მინუტზე გაეწერა. ეს იყო ამბულატორიული მიღება, ანუ ჩაუტარდა ასე თქო გადასვლა. მაური იყო ზუგდიდში რუსთაველის ქუჩის მობინადრეები ბილაინის გადამცემის მონტაჟის წინააღმდეგ გამოდიან და კომპანიას სამუშაოების შეჩერებას ხოვენ. ადგილობრივების თქმით გადამცემის გამოსხივება ჯანმრთელობისთვის საზიანოა, რის გამოც კომპანიამ ალტერნატიული ფართი უნდა მოიძიოს. რუსთაველის ქუჩის მცხოვრებლები მოითხოვენ მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში აქციების შეწყვეტას არაპირებენ. ბილაინის ანტენა იქმნება, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოსხივება. და არ გვინდათ რომ ჩადგან ჩვენთან სიახლოვეში. პატრული მოვიდა, გეგონა რომ ჩვენს ხარეზე დადგებოდა, მაგრამ ჩვენ გამოკრეკა, აგერ ხედავთ რომ ბოქრომის დაადო კარს, და აუშვა ისევლე აგზელებენ გაკეთებას. თუ საქართველოსში მიმდინარეობს ანტენების მონტაჟი, ახლა როდესაც საშიში არის, მაშინ სპეციალური სამსახური არსებობს, ჩვენ ისე ალბათ არ ვაკეთებს, არსებობს სპეციალური სამსახური სამედიცინო დასკვნა, რომ ეს უსაფრთხო არის. ლეიბორისტების სასურსათო მაღაზიებში პროდუქტებზე მაღალ ფასებს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისა და მისი გარემოცვის ინტერესებს უკავშირებენ. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა პაატა ჯიბლაძემ განაცხადა, რომ ლეიბორისტების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პარტია ქვეყანაში დაშლის სააკაშვილის ხელოვნურად შექმნილ მონოპოლიებს და სასიცოცხლო პროდუქტებზე დაბალ ფასებს დააწესებს. აი ამ მაღაზიებში ცეცხლი ჯივია თარგამაძე ხელოვნურად ზრდიან ფასებს და სააკაშვილის ლობირებით შექმნილია მონოპოლიური კომპანიები ქვეყანაში, რომლებსაც სათავეში უდგანან გივია თარგამაძე, გოგელია, ჩოჩელი და სხვა ძმანი მათნი და აი ეს ამ ადამიანის დამსახურებით უაზროთ არის გაზრდილი დღეს ქვეყანაში სასურსათო პროდუქტებზე ფასები. ლეიბორისტული პარტია ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად დაშლის სააკაშვილის მიერ შექმნილ ხელოვნურ მონოპოლიებს და რა თქმა უნდა მათი კონება გადაეცემა მის უდიდებულესობა ქართველ ხალხს. მეცნიერთა ნაწილი საქართველოს ისტორიის ახალი ოთხტომეულის შინაარ საპროტესტებს ივერიული ეთნოკულტურის ცენტრის დამფუძნებლების რაულ გვეტაძისა და გიაკვაშილავას თქმით, ახალ ოთხტომეულში არ არის შეტანილი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლები. გვეტაძისა და კვაშილავას ბრალდებებს არიზიარებს ოთხტომეულის ავტორი დავით მუსხელიშვილი. როულად უნდა შეივსოს საქართველოს ისტორიის ოთხტომეული. ამასთანავე ჩვენ უნდა გავითავისოთ ის, რომ საქართველოს ისტორიის წიგნებში კოლხური იბერიული კულტურის მემკვიდრეობის პოპულარიზაციას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქართული ეთნოსის როლის გამოსავლენად მსოფლიო ცივილიზაციის განვითარებაში. თვით ეს დადებითად იმოქმედებს ჩვენი ქვეყნის იმიჯზე, რაც თავისთავად გაზრდის ტურისტულ და ბიზნეს ინტერესებს. ეს აზრი, რომ ფესურჟის დისკი ქართულად არის გაშიფრული, ცნობილია, ეს არ არის ახალი ამბავი. მაგრამ არც ერთი ენათმეცნიერი ამას არ იზიარებს. ამიტომ ისტორიკოსი, რომელიც ამ პერიოდს ეხება ისტორიული თვალსაზრისით, ამ ფაქტს ვერ შეიტანდა, არ შეიტანდა, იმიტომ რომ ეს ფაქტი უნდა იყოს პროფესიონალების მიერ დამტკიცებული.
არასამთავრობო ორგანიზაციებმა ბავშვთა ზრუნვის ალტერნატიული მომსახურების საჭიროებათა კვლევას წარადგინეს დღეს ქუთაისში. კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ მცირე საოჯახო ტიპის დაწესებულებებში მყოფი მოზარდებისთვის ძირითადი პრობლემა დაფინანსება, სრულფასოვანი ჯანდაცვა და განათლება. მონიტორინგი ევრი ჩაილდმა 11 პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად ჩაატარა. ეს კვლევა ეხება ალტერნატიული ოჯახური ტიპის მზრუნველობის ფორმებში არსებულ საჭიროებებს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს გულისხმობს მინდობით აღზრდას მცირე საოჯახო სახლებს, სხვათა შორის რამოდენიმე არის იმერეთშიც, და დღის ცენტრებს. საჭიროებები შეიძლება ორ ნაწილად დავყოთ. ეს არის უშუალოდ ფინანსური საჭიროებები, რომლის მოგვარებაც უფრო მოქნილს და ადაპტურს გახდიდა თითეული სერვისის მომსახურებას, და მეორე საჭიროებები, მეორე კატეგორია შეიძლება იყოს უკვე ბავშვისათვის კონკრეტული ბენეფიციარის საჭიროებებისათვის გარკვეული ახალი ინოვაციების შეთავაზება. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. ასადის რეჟიმის მხარდაჭერის გამო მორიგი ზეწოლა რუსეთსა და ჩინეთზე. პარიზში სირიის მეგობრების კონფერენციაზე ჰილარი კლინტონმა კიდევ ერთხელ დაგმო ორივე ქვეყნის ქმედება სირიასთან მიმართებაში და მოკავშირეებს მოუწოდა აიძულონ ოფიციალური მოსკოვი და პეკინის შეწყვიტონ სირიის ხელისუფლებასთან თანამშრომლობა. პარიზში შეკრებილი ასამდე ქვეყნის დელეგატები თანხმდებიან, რომ სირიაში ასადის რეჟიმი და ძალადობა რაც შეიძლება მალე უნდა შეწყდეს. შეხვედრისას სირიის ოპოზიციისა და დასავლეთის არაბული ქვეყნების წარმომადგენლებიც იყვნენ ფორუმში მონაწილეობაზე. რუსეთმა და ჩინეთმა კი უარი თქვეს. real and immediate consequences. გულწრფელად გეტყვით, არ მჯერა რომ რუსეთი და ჩინეთი ასადის რეჟიმის თანადგომისთვის ისჯებიან. ერთადერთი გამოსავალი კი ის არის, რომ თითოეულმა აქ წარმოდგენილმა ქვეყანამ პირდაპირ და მყისიერად განუცხადოს რუსეთსა და ჩინეთს, რომ ძვირად დაუჯდებათ პროგრესის ბლოკირება. ეს უკვე აუტანელია. First we must put an end to the პირველ რიგში ბოლო უნდა მოიღოს სირიაში სასტიკ ძალადობასა და სისხლის ზღვას. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ კოფი ანანის სამშვიდობო გეგმისა და პრობლემების პოლიტიკური გზით გადაჭრის ერთგულ მივრჩებით. ბოლოს კი მსურს აღნიშნო, რომ სირიელი ხალხის სურვილს პატივი უნდა ვცეთ, რადგანაც პოლიტიკური გზით ხელისუფლების შეცვლა სწორედ სირიელების თაოსნობით უნდა მოხდეს. ჰილარი კლინტონის კრიტიკას რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო პასუხობს ლავროვის უწყებაში ბაშარ ასადის მხარდაჭერას კატეგორიულად უარყოფენ. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის სერგეი რიაბკოვის განცხადებით, რუსეთის პოზიცია არა პოლიტიკური ფიგურების, არამედ კონფლიქტის დასარეგულირებლად პოლიტიკური პროცესის მხარდაჭერაში მდგომარეობს. მით რომნის საგადასახადო სკანდალში ეხვევა ამერიკულმა გამოცემა ვენიტი ფეარმა ბოლო წლების განმავლობაში რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატის ოჯახის კომერციული საქმიანობის გამოძიების შედეგები გამოაქვეყნა. ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით 90-იანი წლების ბოლოს რომნის მონაწილეობით ოფშორულ ზონებში 130 ფირმა დაარსდა, რომელთა შორის 12-ს კვლავ რომნის მეუღლე აკონტროლებს. ქონების დეკლარაციაში რომნის ოფშორულ ზონაში დარეგისტრირებული ფირმებისგან მიღებული შემოსავლები არ ჩაუწერია. ექსპერტების აზრით სკანდალის გამო რომნი ბარაკ ობამასთან საპრეზიდენტო მარათონში ეს გვა დამარცხდეს. ლიბიის ყოფილი ლიდერის მუამარ კადაფის შვილის სასამართლო პროცესი მშობლიურ ქვეყანაში უსამართლო იქნება, აცხადებს საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს წარმომადგენელი, რომელიც საიფ კადაფის დაცვის მხარეს წარმოადგენს. მელინდა ტეილორმა ლიბიაში 26 დღიანი პატიმრობის შემდეგ ჰააგაში ბრიფინგი გამართა. მისი თქმით, ციხე, სადაც იგი სამ კოლეგასთან ერთად ყავდათ, გამოკეტილი ტანკების ალყაში იყო და ოჯახის წევრებთან სასაუბრო დღეში მხოლოდ 5 წუთი ჰქონდათ. ტეილორი კადაფის შვილთან შეხვედრის შემდეგ დააპატიმრეს საიფ კადაფს გასულ წელს ლიბიაში აჯანყების დროს საომარ მოქმედებებში ედება, მონაწილეობაში ედება ბრალი. დღეს მე ამით გემშვიდობებით, ახალი ცხრაზე კი ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება. მომავალ შეხვედრამდე.